ეგ შეიძლება ყველაზე მეტად შეიძლება ვთქვა, რომ ქრისტიანები ყველაზე მეტად ამ თემას იყენებენ, რაც შეეხება მორალის თემას მუსლიმანების წინააღმდეგ. და ეს ეხება აიშას ასაკს. თუ არა სწორად ვიძახი არამე სიტყვის ბოდიში. არა უშავს, ნუ ნერვიულობ. პატივცემულოდ ვლაპარაკობ და მადლიერი ვარ. რაც ამ თემას შეეხება, საერთოდ არ ვნერვიულობ, ნუ გეჩინია. კარგი. რა იქნება შენი პასუხი რაც შეეხება აიშას ასაკს მორალის მხრიდან? უბრალოდ შეკითხვაა, თუ ვინმე მკითხავს შუამავალი მუჰამედი დაქორწინდა აიშას ამ ასაკში, კონკრეტულ ასაკში, მე ვიტყვი კი. ჩემთვის ეგ ნორმალურია. ნახე ადამიანი, რომელიც ამბობს რომ არასწორია, თვითონ უნდა ახსნას რატომ არის არაზნეობრივი. რაც შეეხება ისლამის მხრიდან, ჩვენი მორალი გამოდის ყურანიდან. რაც მოხდა არ ეწინააღმდეგება ყურანის სწავლას. რაც მოხდა ყველა იყო თანახმად. აიშას მამაც იყო თანახმა. აიშა იცხოვრა 50 წელი შუამავლის მერე სალალაჰუ ალაიჰი ვასალამ და არც გათხოვდა მის მერე და არც ლაპარაკობდა ცუდად შუამავალზე სალალაჰუ ალაიჰი ვასალამ. მას ჰქონდა ნებისმიერი შანსი რომ ეთქვა რომ მას ცუდად მოემხრენ. როგორც ქრისტიანებს ნუ და კარგი, საქმე იმაშია, ჩვენი მხრიდან როგორც მუსლიმებისგან არანაირი პრობლემა მაგაში არ არის. და ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, ასევე მე მინდა რომ მუსლიმანებიც ასე იფიქრონ და მაგას ვურჩევ მუსლიმებს. ჩვენ არაფრის გამართება არ გვკვირდება. რატომ უნდა გავამართო ის, რაც მოხდა, რაც არ არის ცუდი და როცა ვიღაცა მოდის ჩემთან და მეუბნება ეს არის არასწორი, მას სჭირდება მორალურად ახსნა რომ არასწორია. თუ ეს ადამიანი ქრისტიანია როგორც შენ იძახი, მე მაქვს ამ ქრისტიანთან შეკითხვა. სად არის ბიბლიაში ქორწინების ასაკი? რაც შეეხება ბიბლიას არ ვიცი, მე მთლიანად არ გამივლია. მაგაშია საქმე. არც ერთი ლექსი არ არის ბიბლიაში, რომელიც გიხსნის, რომ ამ დროს არის დაქორწინების ასაკი. საერთოდ, ბიბლია საერთოდ მაგაზე არ ლაპარაკობს. ეგ ერთი. მეორე, ჩვენ გვაქვს, რომ რებეკა გათხოვდა ისააკზე, როცა იყო 3 წლის, 3 წლის. ისინი იძახიან, რომ ეს იყო დაქორწინების კონტრაქტი მაგათ შორის. და რავინები აღიარებენ მაგას და რავინები მაგას არ უარყოფენ. მაგრამ ქრისტიანები უარყოფენ, ხედავ? ხო, ქრისტიანები არ აღიარებენ მაგას, იმიტომ რომ ბიბლია ისააკი იყო 27 წლის. თუ გადათვლი ეგრეა. თუ გაითვალისწინებ არასწორ კომუნიკაციას, როგორც ფაქტორს, შეიძლება ის უფრო ყოფილიყო 12 წლიდან 14 წლამდე. იმის გამო რომ აბრაამი ბევრ ხანს სწავლობდა. არა, არის კალკულაცია და მე შემიძლია ცოტა მოგვიანებით გამოგიგზავნო. კი, მე მაქვს კალკულაცია, რაც მათ შეეხება. სარა იყო 90 წლის, აბრაამი 100. ისააკი დაიბადა, როცა აბრაამი 100 წლის იყო. ძალიან კაი, შეგიძლია გადახედო კალკულაციას. იმის თქმა მინდა, რომ მნიშვნელობა არ აქვს მე და შენ როგორ გავიგებთ მაგას. ვინც მიიღო ის წიგნი, ებრაელები როგორ იგებენ იმ წიგნს? ისინი იძახიან, კი, ამ დროს გათხოვდა. და ისინი იძახიან, არ არის წმინდა წიგნებში, რომელიც გრძალავს ეგეთ დაქორწინების კონტრაქტს. რატომ არ არიან ქრისტიანები თანმიმდევრულნი? და ასევე ებრაელებს შეუტიონ? და ეს არის ძველ აღთქმაში. ძალიან კაი არგუმენტი არის შენთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ შენს არსენალში ეგეთი რაღაცები არის. 90-იანებში, 1890-იანებში, მიახლოებით 200 წლის წინ, ამერიკაში, 37 შტატებში კანონით დაქორწინების ასაკი იყო 10 წელი. კი. და დელავერის შტატში იყო 7, 7, კი, ვიცი. ვიცი, არა მარტო ეს, მოდი რაღაცა გითხრა. ინგლისში შენი ლაპარაკი ამერიკაზე, მოდი ვილაპარაკოთ ინგლისზე. იგივე ინგლისში იყო მე-19 საუკუნეში, ან მიახლოებით მე-18 საუკუნეში. თუ წაიკითხავ წიგნს, რომელმაც დაწერა სერ უილიამ ბლეკსტოუნი, სერ უილიამ ბლეკსტოუნი იყო იურისტი. თუ სწავლობ ოქსფორდში ან კემბრიჯში, ამ წიგნს გასწავლიან. მას აქვს წიგნი, ოქსფორდის უნივერსიტეტი არის ის, საიდანაც მოდის ჩემი ქულება. ძალიან კაი, ძალიან კაი. არის წიგნი, რომელმაც მან დაწერა, მას ჰქვია კომენტარები ინგლისის კანონებზე და მიახლოებით ასე ჰქვია, კომენტარები ინგლისის კანონებზე. ან ინგლისის კანონები, კარგი? ამ წიგნში თუ გადაშლი 110 გვერდზე კონკრეტულად, მან ლაპარაკობს დაქორწინების ასაკზე და ისე რას იძახის, რომ ქალს შეუძლია გათხოვდა, როცა არის 7 წლის ასაკში. და ის ლაპარაკობს სახელმწიფო კანონზე და არა თავის აზრზე. ის ლაპარაკობს იმ კანონზე, რომელიც იყო ინგლისში მაგ დროს და ხალხი მაგას პრაქტიკაში იყენებდა. ანუ საქმე იმაშია, ჩვენ არ ვიყენებთ დღევანდელ ღირებულებებს ძველ დროსთან. ახალგაზრდა ქალები, დღევანდელი ქალები. მაგათი გვონება, მაგათი აღზრდა. მაგათი სოციალური ცხოვრება, მაგათი ცხოვრება და რამდენი ხანი ცხოვრობდნენ. არასწორია გამოვიყენოთ დღევანდელი ღირებულებები ძველ დროში და ასევე იმასთან, რაც ხდებოდა 1400 წლის წინ. ამას ჰქვია პრეზენტიზმის სიცრუე, როცა დღევანდელ დროს იყენებ ძველზე და დღევანდელ მორალს წასულზე. და თუ ნახო რამდენი ხანი ცხოვრობდა ხალხი მაგ დროს, დასავლეთის ისტორიკების მიხედვით, გეტყვიან რომ ცხოვრობდნენ 30-დან 35 წლამდე მაგ დროს. თუ ხალხი ცხოვრობდა ამდენ ხანს. მოდი ვთქვათ, რომ ვიღაცა არის 30 წლის. ის დაქორწინდება რომ არის 18 წლის. კარგი და მიახლოებით ვთქვათ იმშობიარა როცა იყო 20 წლის. და როცა ბავშვი არის 10 წლის, მშობლები უკვდავიან. შეიძლება რომ საზოგადოება ეგრე გადარჩეს. რა თქმა უნდა ვერა, ვერ გადარჩება. მაგიტომ დღევანდელ სტანდარტებს ვერ გამოიყენებ წარსულზე. და მაგიტომ წარსულშიც ვერასდროს ვერ ნახო რომ ვიღაცა ცუდად ლაპარაკობდა მუჰამედის დაქორწინებაზე მაგ დროს. და მე გეუბნები, მოდი ვთქვათ 200 წლის წინ. ერთს ადამიანს არა მუსლიმს ვერ ნახავ, რომელიც ლაპარაკობდა ამ თემაზე, კრიტიკის შუამავლის მიმართ. მუჰამედი ცნობილი იყო, მაგრამ მაგაზე არავინ არ ლაპარაკობდა. ეს იყო ხალხის წეს-ჩვეულებები. მხოლოდ 200 წლის წინ შეიცვალა. ამიტომ როცა დღეს შეცვალეს წესები ზოგიერთ ქვეყნებში და მე ვეკითხები ხალხს, როცა მოდის ჩემთან და მეუბნება ეს არა სწორია, რა ასაკია სწორი? ამბობს 18, რატომ 18? ზოგიერთ ქვეყნებში 16 წელია. იტალიაში თუ არ ვცდები არის 14 წელი. მაგაზე მეტად ისინი იძახიან, რომ მას შეუძლია სექსუალური კავშირი ქონდეს, მაგამ ვერ გათხოვდება და ეს არის რაღაცა ძალიან დიდი სასწაულია. ანუ შენ შეგიძლია გქონდეს სექსუალური ურთიერთობა, მაგრამ რომ გათხოვდე არა ხარ მზად, რატო? სისულელეა. კი, ძალიან დიდი სისულელეა. ამიტომ და თუ არ ვცდები, კალიფორნიაში არის ეგეთი კანონი, თუ მშობლები არიან თანახმად, ნებისმიერ ასაკში შეიძლება ოჯახის შექმნა, თუ მშობლები თანახმარიან. შეგიძლია გადახედო. დღეს კალიფორნიაში, შტატებში, სხვა ქვეყნები გაანებე. კი, მაგრამ ისინი მერე იტყვიან, რომ ხალხის მორალი შეიძლება მაგას არ დაუშვებს, მაგრამ ხალხის მორალი ამერიკაში ეგ არის. რაც ხდება ეგაა. ზუსტად ის არის, რაზეც ვლაპარაკობ. თუ ეს არის შენი ერი, არა, კალიფორნია მართლა არა, ეს ჩემი ხალხი. არა, მე ვამბობ იმ ხალხზე, ვინც მაგას იძახის. შენ არა, იმ ხალხს ვლაპარაკობ, ვინც მაგას არგუმენტირებს. მე მაგათ მეთქვა, რომ ეს არის შენი ხალხი, შენი ერი დასავლეთში, ვინც მაგას აკეთებს. და შენ იძახი, რომ მათ აქვს საუკეთესო მორალი. უმეტეს შემთხვევაში მაგას იძახიან. იძახიან განვითარებულია ამერიკა, გვიყვარს ამერიკა, ასე და ისე. კარგი, ეს არის ამერიკის მორალი. მაშინ შენ ქვეყანასთან უნდა გქონდეს პრობლემა, სანამ სხვაზე ილაპარაკებ. და როგორც წინაზე გითხარი, ამ შეკითხვას საერთოდ აზრი არ აქვს. მე არაფრის გამართება არ მჭირდება, აი მაგას როგორ ვუყურებ. არაფრის გამართება არ მჭირდება და ისტორიულად ცნობილია, ისტორიაში ამასთან პრობლემა არ იყო. მარტო იდიოტი ვინც სწავლობდა ისტორიას, ექნებოდა პრობლემა ამ დაქორწინებასთან. იმიტომ რომ არ იცის როგორ იყო ადრე. არც თუ სწავლია და არც წაუკითხია. მაგიტომ, როცა ვიღაცა მოდის ჩემთან ამ თემასთან ერთად, მე მაგას შემოუტრიალებ და ვკითხავ მაგას, საიდან იღებ შენ შენ მორალს. კი, მერქნე რას ვამბობ? თუ იძახი და ამტკიცებ, რომ რაც ჩემმა შუამავალმა გააკეთა წარსულში, არის არასწორი, შენ უნდა მოიყვანო შენი ობიექტური მორალი, სადაც არის ნახსენები, რომ ეს არის არასწორი. თუ ხარ ქრისტიანი, შენი ბიბლია არ აძლევს დაქორწინების ასაკს. რატომ მელაპარაკები და მეუბნები რატოს დაქორწინდა, რატოს არ ექორწინე და ასე შემდეგ. შენ საერთოდ არ გაქვს არანაირი მორალური ბაზა მაგას რომ იძახი. გამოდის ბიბლია არის თანახმა ნებისმიერ ასაკთან, იმიტომ რომ არ არის შეზღუდვა. რაც შეეხება ისლამს და ეს არის სილამაზე ისლამში. რატომ არის ისლამი იდეალური ამ თემაში? იმიტომ რომ ისლამი არ გაძლევს შენ კონკრეტულ ასაკს. არ აქვს ციფრები. ისლამი აძლევს კრიტერიუმს და ისლამი იცის რომ ქალები განსხვავდებიან, მათი ზრდასრულობა არის სხვადასხვა. ზოგი ქალი სხვა ქვეყნებში უფრო ადრე. ისლამი აძლევს წესს, რომელიც ყველა ქალთან მუშაობს და ეს წესი არის რაც შუამავალმა მშვიდობა მას ჩვენ მოგვცა, რომელიც არის არავის ზიანი არ უნდა მიაყენო არც თავის თავს. კარგი, როცა ამ კანონს იყენებ, არ შეგიძლია მოიყვანო ცოლად ახალგაზრდა ქალი, ან შეიძლება ბებერი ქალიც იყოს 90 წლის. თუ ქორწილის გამო მას ზიანი აქვს, შეიძლება მასზე დაქორწინება. ასაკზე არ არის საუბარი, ზიანზეა. მაგიტომ ისლამი შენ გიგზიდავს რომ მოიყვანო ცოლად ნებისმიერი, ვისაც შეიძლება მიაყენო ფიზიკური ან ფსიქოლოგიური ზიანი და ვინ საზღვრავს როდის არის ის გოგო ფიზიკურად გათხოვდეს, ეს არის ძალიან ცნობილი. თუ ქალს დაეწყო მენსტრუაცია, ეს იმის ნიშანია რომ ფიზიკურად მზად არის. ბუნებრივი ნიშანია რომ ფიზიკურად არის მზად და ფსიქოლოგიურად ვინ მაგას განსაზღვრავს? ხალხი მის საზოგადოებაში. კვალიფიცირებული ხალხი, რომლებსაც ესმით ეს თემა. მაგას ადვილად ხვდებიან. მათ შეუძლიათ თქვათ მზად არის ამ ასაკში თუ არ არის მზად. და ასევე ოჯახს მათ აქვთ ძალიან დიდი აზრი და იციან. არც ერთი ოჯახში არ გათხოვებს თავის გოგოს როგორც ცხოველს. კი, შეხედავენ თავის ბავშვს და ისინი უკვე იტყვიან მზად არის მაგათი ბავშვი გათხოვებისთვის თუ არ არის მზად. და გოგოს არ შეუძლია რომ გათხოვდეს თავისი მამის ნების გარეშე, ანუ მის ვალის გარეშე. ვერ წახვალ უბრალოდ და ვერ მოიყვან გოგოს ცოლად თუ არ იქნება მან მშობლების ნება. და მშობლები ზრუნავენ თავის ბავშვებზე ყველაზე ძლიერად. მთლიან ჯამში ჩვენ ვიძახით, შეიძლება მოვიდეს ვიღაცა და თქვას სხვანაირად, მაგრამ ჩვენ ვიძახით მთლიან ჯამში. მთლიან ჯამში მშობლები უფრთხილებიან თავის შვილებს. ამიტომ ისლამი აძლევს საუკეთესო პრინციპს, ზიანი არ უნდა იყოს. და როცა ჩვენ ვუყურებთ სხვადასხვა ქვეყნებს, როგორ ჩქარა მანდ გოგოები ზრდასრულნი ხდებიან, მაგალითად ცხელ ქვეყნებში ფიზიკურად უფრო ჩქარა იზრდებიან ვიდრე იქ სადაც ცივა. კვლევები არის ჩატარებული თევზზე. როცა იყვნენ სითბოში, უფრო ჩქარა იზრდებოდნენ. ჩქარა იზრდებიან, მერე ჩრდებიან, მაგრამ ვინც არის ცივ ქვეყნებში, ნელა იზრდებიან, მაგრამ დიდხანს. კარგი, ეს კვლევა მაგას აჩვენებდა. უფრო ჩქარა იზრდებოდნენ და ასევე ზრდასრულნი ხდებოდნენ უფრო ჩქარა. და მათი ფიზიკური ტანი ასევე უფრო ჩქარა იზრდებოდა. მერე გადავდივარ ფსიქოლოგიურ ასპექტებზე. და წარსულში არ იყო ისეთი რაღაცები, როგორც საბავშვო ბაღი, საჯარო სკოლა და ასე შემდეგ. და ბევრი სისულელე რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს. და ეს სკოლები ზღუდავს ბავშვებს და ჩქარა ვერ იზრდებიან. წარსულში საქმეებში იყვნენ ჩართულნი, მყიდველობდნენ და ყიდიდნენ, უფროსებთან საქმე ჰქონდათ და ფსიქოლოგიურად ძალიან ჩქარა იზრდებოდნენ. და ყოველთვის იყვნენ მზად, როცა მიაღწევდი დაქორწინების ასაკს, უკვე ქალი ხარ, მზად ხარ გათხოვდე. ხალხი ეგრე ცხოვრობდა. და მაგიტომ შუამავალის ცოლი მშვიდობა მას იყო დანიშნული სხვა ადამიანზე, სანამ გათხოვდებოდა შუამავალზე. კარგი. და ერთ-ერთი მისი ცოლებისგან,. რომელიც იყო საფია ბინ ჰუიეინ და ჰუიეინ იბნ ახტაბი მამამისი ებრაელების ტომის ლიდერი იყო. ბანუ ნადირ ის იყო ლიდერი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ებრაელების ტომის. და მისი ქალიშვილი გათხოვდა, როცა 10 წლის იყო. არა შუამავალზე, სხვაზე. ეგეთი ღირებულებები, ეგეთი კულტურა ქონდათ მათ მაგ დროს. ქალი ჩქარა მიაღწევდა ზრდასრულობას. ხალხში არა ცხოვრობდა დიდხანს, ქალი თხოვდებოდა, მერე მშობიარობდა და ეგრე ხალხი აგრძელებდა ცხოვრებას. და ასე ყველანაირი საზოგადოება მუშაობდა და ეს მიახლოებით შეიცვალა 150 წლის წინ. მაგის მერე ხალხმა დაიწყო ციფრების მოყვანა და ერთმანეთში კამათი და ასე შემდეგ. როგორც მე ვუყურებ მაგას, ანუ მორალის მხრიდან, მე-6 საუკუნეში საშუალოდ ხალხის სიცოცხლის ხანგრძლივობა იყო მიახლოებით 35-40 წელი. 6 წლის 8 ან 10 წლის, შეიძლება თქვა, რომ 1/4 შენი ცხოვრების დამთავრებულია. კი, ეგრეა. დღევანდელ დროს ვერ შეადარეგ და მაგიტომ მაგას გეუბნები. და თუ დაბრუნდები მე-6 საუკუნეში, უფრო დიდი იყო. სიცოცხლის ხანგრძლივობა უფრო ნაკლები იყო. იყო ნაკლები განვითარება და ასე შემდეგ. როცა ეს ყველაფერი იცი და მერე მოდის ზოგიერთი ხალხი და მაგ თემაზე ლაპარაკობს, შენ ხვდები რომ ეს ხალხი გაუნათლებელია. და როცა მათ პასუხობს, ჩვენ მაგათ ვასწავლით და ვანათლებთ და ვევნებით. შენ გაქვს პრობლემა და უნდა მოიყვანო რაციონალური არგუმენტები, რომ რატომ არის ეს არასწორი. შენ რაღაცას ამტკიცებ და მე არა და შენ იძახი არაზნეობრივია. მე არაფრის დამტკიცება არ მჭირდება, ეს არის ჩემი რწმენა. და ეს ისტორიის ემთხვევა და უბრალოდ შენ არ დაინტერესდი. და თუ იძახი რომ ამ თემაში არის პრობლემა, მოდი და გამართა ჩემი არგუმენტი რატომ არის მაგაში პრობლემა. და შუამავალი მშვიდობა მას მოიყვანა ცოლად არაერთი ქალი. და აიშა იყო ერთადერთი ქალიშვილი. რანარჩენი ცოლები დაშორდნებული იყვნენ ან ქვრივები. ამიტომ ეს ადამიანი მუჰამედი არ ეძებდა ქალებს და მით უმეტეს ახალგაზრდა ქალებს. თუ კაცს ეგრე უნდა, მაშინ არ მოიყვანდა ცოლად ქვრივებს. პირველი ცოლი მასზე უფროსი იყო 15 წლით ხადიჯა. და მეორე ქალიც რომელიც მოიყვანა ცოლად, ისაც იყო მასზე უფროსი და იყო ქვრივი. მე შემიძლია ბევრი გავაგრძელო, მაგრამ საქმე იმაშია, როცა უბრალოდ პატარა ისტორიას გადახედავ, ხალხი მიხვდება, რომ მაგაში არაფერი ცუდი არ იყო. უბრალოდ დღეს ხალხი ცდილობს გამოიყენოს დღევანდელი სტანდარტებიც ძველ დროზე. კი, მე ჩემი კვლევა ჩავატარე და მეც მოვედი ეგეთ აზრზე და უბრალოდ შენი აზრი მაინტერესებდა. მაინტერესებდა მუსლიმის პასუხი ამ თემაზე. ხო, არ არის პრობლემა. კარგი, მესამე შეკითხვა, პასუხი მეორე შეკითხვაზე. აიშა თვითონ ამბობს თავის ასაკს, როცა გათხოვდა. ძალიან ბევრი გადმოცემა არის მისგან და ასევე ძალიან ბევრი გადმოცემა არის სხვა ხალხისგან. კი, ჩემთვის მე ამ ჰადისამდე ვერ მივახციე, იმიტომ რომ მე ვსწავლობ ისლამს მხოლოდ ერთი კვირა. ამიტომ არ ვიცი თქვა თუ არა. არა, მე გეუბნები რომ თქვა ყველაზე ავთენტიკურ წიგნებში, ჰადისებში. მან ილაპარაკა ასაკზე, მან თქვა რამდენ წლის იყო როცა დაინიშნა და ასევე თქვა სად შესრულდა დაქორწინება. აიშა ასაკზე კონკრეტულად ილაპარაკა. და ეს არის გადმოცემული ბევრი ხალხისგან, როგორც ასვადი, რომელიც გადმოსცემს ჰადისებს აიშასგან, ასევე ჩვენ გვყავს ზუჰრი, რომელიც გადმოსცა აიშასგან, უამრავი ხალხი. მაგ დროს ეგ იყო ძალიან ცნობილი. ზოგიერთი მუსლიმი როცა ცვლის ასაკს, რატომ აკეთებენ მაგას? ისინი ჩავარდნენ შეცდომაში იმის გამო, რომ არაფრის გამო თავის თავს იცავენ. და უკვე წააგეს ბრძოლა. იმიტომ რომ ისინი იცავენ იმ რაღაცას, რაც არ უნდა დაიცვან. იმიტომ რომ ადამიანი რომელიც უთევს, ის უნდა დაამტკიცოს, რომ არ არის ეგ სწორი. ზოგიერთ მუსლიმს გონიათ, რომ უნდა გაამართოს ეგ. მათი ტრადიციების სიამაყე არა აქვთ. მაგათ არ ესმით ისტორია და არ იციან რა მოხდა ადრე ისტორიაში. და მაგის გამო ზოგიერთი მუსლიმი ცდილობს, რომ შეცვალოს ისლამის სწავლა მაგის გამო. და ეს არის პასუხი იმაზე, რაც შენ იძახი. თუ თვითონ აიშამ თქვა მისი ასაკი, ვინ იცის მისი ასაკი მასზე კარგად?